არასდროს არ მიფიქრია პოლიტიკა კოჩების საქმე იყოს, მაგრამ დღევანდელი საქართველოში შექმნილი ძიმე სიტუაციის გამო გადავწყვიტე ერთ-ერთ უძლიერეს ორგანიზაციაში, თავისუფალ ზონაში გავწევრიანებულიყავი. მე ვფიქრობ, რომ ეს ახალგაზრდები და საერთოდ თავისუფალი ზონა ძალიან კეთილ შობილ საქმეს აკეთებს ქვეყნის მომავლისთვის. ჩერდები. არა, კარგია. კარგია. უბრალოდ ერთი წინადადება დავამატოთ რამე. ქვეყნის მომავლისთვის და მეც ამიტომ ვცდილობ. აი ხა თქვით. ხო. მეც ამიტომ ვცდილობ, რომ მათ დაუდგე გვერდით და ჩემი შესაძლებლობების მაქსიმუმი გამოვავლინო და მე მინდა, რომ ჩემი ქვეყანა იყოს ისეთი გახარებული და ისეთი როგორ ვთქვა, აი წაშალე სხვას ვიტყვი. მე მინდა, რომ ჩვენი ქვეყანა ისე წინ მიდიოდეს იმ გზით, რა გზითაც მიდიოდა 9 წლის მანძილზე. არ მინდა მე 90-იანი წლები დავბრუნდეთ უკან და ის გაჭირვება დავუშვათ, რაც ჩემთავზე გადაიარა 90-იანი წლებში, ხელმეორედ გამოცადო ის მდგომარეობა. ამიტომაც მინდა, რომ ყველანაირად მხარში დავდგე თავისუფალ ზონას და მათთან ერთად გავიზიარო ტკივილიც და სიხარულიც.